მოგესალმებით, დიე ჯიზა ყიფშიძეების ოჯახი კვლავ ყურადღების ცენტრში მოექცა. კრისტი ყიფშიძე მისი ყოფილი მეუღლის ახლანდელ ცოლთან ერთად სოციალურ ქსელში გამოჩნდა. საერთო ფოტოები და ვიდეოები ხალხისათვის უცნაური აღმოჩნდა. ფაქს კრისტი ერთ-ერთ ინტერვიუში ეხმაურება და ამბობს, რომ ძალიან უკვირს საზოგადოების ასეთი დამოკიდებულება. აღნიშნავს ასევე იმასაც, რომ გიორგისთან მეგობრობს და შესაბამისად მისი შვილის და ძმის დედასთანაც კარგი ურთიერთობა აქვს. ჩემსა და გიორგის მშობლებსაც ახლო ურთიერთობა ჰქონდათ. თითქოს ყველანი უფრო გავერთიანდით, რომ ნატალიას ჩვენი ოჯახის დანგრევა არ ეგრძნო. ჩემი და გიორგის დაშორების მიზეზი ეს გოგონა, რომ ყოფილიყო ჩვენი საერთო ფოტო, ცოტა არ იყოს, მართლა უცნაური იქნებოდა. მაგრამ ჩვენი დაშორებიდან 17 წელი გავიდა. გიორგისთან კარგ ურთიერთობას ვაგრძელებ. დღესაც ასეა, ენი ძალიან კარგი, ნიჭიერი გოგოა. წარმოიდგინეთ, ის ფოტოგრაფია, მე მოდელი. ბევრი საერთო გვაქვს. ინტერნეტში გამოქვეყნებულ ფოტოს რაც შეეხება, იმ დღეს ნატალიას თავისი დაესტუმრა, რომელსაც მისი მშობლებიც თანახლდნენ. ენის ჩემი გადაღება სურდა, ამიტომ მეორე დღეს ისევ გვესტუმრა. გადაღების დროს ინსტაგრამის ლაივში ნატალიას ჩავერთეთ. ერთ მხარეს ნატალია იყო, მეორეზე მისი დედინაცვალი და მე. რა თქმა უნდა, ისევ დიდი ამბავი ატყდა. მოკლედ, მართლა არ მესმის ხალხს ასეთი რეაქცია, რატომ ჰქონდა, ამბობს კრისტი ყიფშიძე ერთ-ერთ ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.